მოგესალმებით ეთეშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი ახალ ამბებს თათია სამსონიძე წარმოგიდგენთ. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ოზურგეთში მასშტაბურად აღინიშნა. ძალიან კარგი ღონისძიებები ჩატარდა. ასევე არაჩვეულებრივი ჯგუფი არის ჩამოსული. ოზურგეთის სურათების გალერეა მხატვარ შოთა დარჩიას გამოფენას მასპინძლობს. ოზურგეთის არწივები რაგბიში პირველ ლიგაში მოსახვედრად ემზადებიან. მაგრამ აქ თამაშთან ათი მოგება ეს არის საუკეთესო შედეგი ამ ეტაპზე ჩვენი გუნდისთვის და უსურებ ჩვენ გუნდს წარმატებას. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ოზურგეთშიც აღინიშნა. თეატრალურ მოედანზე სამხედრო ტექნიკა იყო წარმოდგენილი. ჭადრების ბაღში კი სხვადასხვა გასართობი ღონისძიებების და გამოფენების ნახვა შეეძლო დამთვალიერებელს. თეატრალურ მოედანსა და ჭადრების ბაღში სახალხო ზეიმი მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. იუსტიციის სახლის წინ განთავსებული სამხედრო ტექნიკა განსაკუთრებული ინტერესის ქვეშ იყო. ჭადრების ბაღში ზეიმის მონაწილეებს მრავალფეროვანი ღონისძიებების და გამოფენების ნახვის საშუალება ჰქონდათ. სპორტული აქტივობები, შეჯიბრება ნარცსა და ჭადრაკში, ტაეკვანდოს საჩვენებელი გამოსვლა ერთმანეთს ცვლიდა. იქვე წიგნების, ხალხური ლეწვის ნიმუშების და სამხატვრო სკოლის მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენა იყო წარმოდგენილი. სანახაობითი იყო პროფესიული კოლეჯი ჰორიზონტის სტუდენტების ნამუშევრებიც. 26 მაისის ღონისძიებებით მაყურებელი და დამთვალიერებელიც კმაყოფილი ჩანდა. პირველ რიგში მიულოცა თელ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მიულოცა ჩემს ქალაქს, ოზურგეთს და ძალიან მიხარია, რომ ასე გამოცოცხლებულია დღეს ჩემი ქალაქი, ასე პომპეზურად შეიძლება ასე ითქვას, გადაჭარბების გარეშე აღინიშნება ოზურგეთში. დღევანდელი დღე 26 მაისი მეტად მნიშვნელოვანი დღესასწაულია ჩვენთვის, ქართველებისთვის. და ესეთი ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს ხოლმე რაიონებში, რაც იშვიათად ხდება ხოლმე, წელს განსაკუთრებულად ბევრია ხალხურავლობა და რაც გვახარებს და გვახალისებს. დღეს ძალიან კარგი ღონისძიებები ჩატარდა. ასევე არაჩვეულებრივი ჯგუფი არის ჩამოსული, გუფი ლენდი და ძალიან გახარებული, რადგანაც ძალიან კარგად ვერთობი. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება საზეიმო კონცერტით დამთავრდა. ოზურგეთელების განწყობაზე სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოსული გუფი ლენდი, მაგდა ვასაძე და დათო ხუჯაძე ზრუნავდნენ. ხალხი მიყვარს ეს ხარე. როგორც ახლა ვახსენე, ძალიან ბევრი მეგობარი და ახლობელი მყავს გურიაში, კერძოდ ოზურგეთში. მე მინდა დღევანდელი დღე მიულოცო. 26 მაისი ეს ჩვენთვის ალბათ ქართველებისთვის ყველაზე მთავარი დღე არის. მინდა მიულოცო ის, რომ კიდე 100 და 200 და კიდე საუკუნეები აგვიღნიშნოს 26 მაისი და ყოფილიყავით მართლა ბედნიერები და დამოუკიდებლები. მაყურებელი ძალიან მაგარი იყო დღეს ოზურგეთში და ჩვენ ძალიან დავიმუხტეთ ამ ყველაფრით და შესაბამისად ყოველთვის მინდა რომ ესე იყოს, რა თქმა უნდა, და მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო საქართველოს დღევანდელი დღე. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი დღე საზეიმო ფეიერვერკით დასრულდა. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ხევში ტყეკაფების მონიშნვა მიმდინარეობს. გურიის სატყეო სამსახური 2015-2016 წლის ზამთრის სეზონისთვის ემზადება. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ხევში გურიის სატყეო სამსახური ტყეკაფის გამოყოფის სამუშაოებს ახორციელებს. ტყეკაფის გამოყოფის შემდეგ ნებისმიერ მოქალაქეს მიეცემა ტყეკაფით სარგებლობის შესაძლებლობა. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ 2014 წელს მონიშნული ტყეკაფებიდან დარჩენილია ნაშთი, რომლის გამოყენება შესაბამისი კანონმდებლობის ფარგლებში მოსახლეობას შეუძლია. ტყეკაფის მონიშნას ჩოხატაურის სატყეოს თანამშრომლები ახორციელებენ. ჯერჯერობით გამოყოფილია 1000 კილომეტრი საშიშე მექანი. ეს არის გუგისიხის სოფელი, იანეულის სოფელი, არის შვასურების სოფელი, დღეს დავამატეთ ხევის სოფელი, ნაბეღლავის სოფელი და უმოკლეს ვადებში უკვე ალბათ 10-15 დღის განმავლობაში ჩოღატაურის რაიონის ტყეკაფების სრულიად იქნება დამთავრებული და მზად ვიქნებით ზამთრის სეზონისათვის. ტყეკაფებიდან არის ნაშთი, რომლითაც მათ შეუძლიათ სარგებლობა შესაბამისი კანონმდებლობის პროცედურების დაცვით და ფაქტიურად ჩვენს მიერ მონიშნული და შემდეგ გახსნილი ტყეკაფები მათ კიდევ ერთხელ მიეხმარებათ, ანუ ეს იქნება პარალელურ რეჟიმში, რომ წყვეტა არ იყოს მოსახლეობისათვის შეშით მომარაგების კუთხით. ოზურგეთის სურათების გალერეაში მხატვარ შოთა დარჩიას პერსონალური გამოფენა და ოქროს პალიტრის გახსნა გამართა.
ხატვარ შოთადარჩიას პერსონალური გამოფენა მისი გარდაცვალებიდან 25 წლის შემდეგ თანამედროვე სახვითი ხელოვნებისა და სურათების გალერეაში გაიხსნა. შოთადარჩია 40 წლის განმავლობაში ოზურგეთის დრამატული თეატრის მთავარი მხატვარი იყო. გამოფენაზე მისულ დამთვალიერებელს მრავალფეროვანი პალიტრა დახვდათ. ფერწერაში და გრაფიკაში წარმოდგენილი ნამუშევრების ნახვა ერთი თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი. 25 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მამაჩემი გარდაეცვალა და მას ცხოვრებაში მხოლოდ ერთი გამოფენა ჰქონდა პერსონალური მოწყობილი. ძალიან დიდი მადლობელი ვარ გალერიის თანამშრომლებთან, რომლებმაც ასე დაუღალავად ძალიან დიდი დახმარება გამიწია და ეს გამოფენა ასე პროფესიონალურად და ლამაზად რომ გამოიყურება მათი დამსახურება. გამოფენა არის ერთ-ერთი ცნობილი მხატვრის, თეატრის მხატვრის, კლასიკური მხატვრის შეიძლება ითქვას, რომელსაც აქვს უამრავი კომპოზიციები, როგორც თეატრის, ასევე ფერწერული, გრაფიკული და ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საოცარი ესთეტიკა, მინდა ვთქვა. მოპატეჟებით ყველას და მოგზამდნენ და ათვალიერო მიქნას. ეს გაგზელდება თეატრის განმავლობაში. ოზურგეთლებმა ისე ვიხილა ბატონი შოთას ნამუშევრები ჩვენს სამხატვრო გალერეაში. მე მინდა მივლოცო ოზურგეთს ბატონი შოთას დაბრუნება და მის შვილებს კიდევ, რომლებიც აგრძელებენ მამის ტრადიციას, შვილიშვილებიც ხატავენ და შეიქმნა დარჩიების ოჯახის ტრადიცია, რომელიც ალბათ გაგრძელდება მომავალშიც. გამოფენის შემდეგ გალერეის წინ შოთა დარჩიას ოქროს პალიტრა საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. ზვანი სტადიონზე ოზურგეთის არწივებმა ივერია არმიას უმასპინძლეს. ოზურგეთელმა მორაგბეებმა თამაშის სტუმრებთან მინიმალური ანგარიშით დათმეს. ზვანი სტადიონზე ოზურგეთის არწივებსა და ივერიას შორის მატჩი საკმაოდ დაძაბული გამოდგა. ორი ძლიერი გუნდის შეხვედრა საბოლოოდ ივერიის გამარჯვებით დასრულდა. 14-13 სტუმრებმა არწივები მინიმალური ანგარიშით დაამარცხეს. ფლეი-ოფის ორი მატჩის ჯამში ივერიამ იმარჯვა და პირველ ლიგაში აინაცვლა. პირველ ლიგაში გადასასვლელად ოზურგეთის არწივებს შემდეგ ტურში საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის დამარცხება ესაჭიროებათ. ძალიან დაძაბული თამაში იყო, მინიმალური ანგარიშით წავაგეთ ივერიის არმიასთან. ეხა 23-ში გვქონდა კიდევ თამაში, კიდევ გვაქვს შანსი რომ გადავიდეთ პირველ ლიგაში და ამ შანსს აუცილებლად გავამართლებთ და ხელიდან აღავშებთ ამ შანსს. ეს არის ძლიერი გუნდი, თითქმის ლეგიონერებიდან შეკრებილი, ჩამოყალიბებული ძლიერი გუნდი და ეს გუნდი ამ გუნდს ულოცავ ამ გამარჯვებას და ვიცი რომ ეს გუნდი თავის სიტყვას თითქმის პირველ ლიგაში. რაც შეეხება არც ჩვენ დავაკელით 10 თამაში და 10 თამაში მოვიგეთ დასავლეთ საქართველოს მეორე ლიგის გათამაშებაში, გვაქვს კიდევ ერთი შანსი. ეს არის ესტეუ, რომელიც არის პირველი ლიგის ერთ-ერთი ძლიერი გუნდი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ძნელი იქნება მაგათთან შერკინება, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ დავამარცხეთ მაგათ და ჩვენ ალბათ დავიმკვიდრებთ პირველ ლიგაში ადგილს. ახლა ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. ნახოთ, როგორი ამინდი გველოდება წინ. ეს გახლდა ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. წარმატებულ უქმეებს გისურვებთ.